Arată, ra, ai cumert, ma gagi ma jota, subete de el, gam, opa, tai, am is gam, ra. Arată. Așa e leva, e ce zvon. Satkis monasteri, da, Dandreuli luar. Satkis monasteri, da. Milari, bere guagre, covet, vida guapeske. Vida compania. Frati, covet, sangre, vei compania. Satkis monasteri, da, da, da. Kite ta kaisul tsvekane. Dai, dai, elevi. Elevi dio. Sakavda moisper. Danebi. Sakat provokatorebi ro, ak ginda tro. Ar gvida gamsis mulele pasuxi da kargat iko. Ak mashi patriarchs miatodet informatsia, frati tskhoveli arsebots kazretchi kulturuli მკვიდრეობა თქვენი თვალით ხედავთ რომ საქართველოს სადგომია და იმას ვუხარებთ პარტიის მდგომარეობას სამი საათი რა გვიდა ვიმუშაოთ არ გაჭედეს საწამლო საწამლო გაჭედეს ამდენი ხალხი საწამლო ვიმუშაოთ არ არის იმის საწამლო ნორმალურად ვიყიდეთ არ გაჭედეს ელემენტარულად გაჭედეს სამართლოდ გაჭედეს გვინდა რომ არ გაჭედეს სამართლოდ პირიქით ვინც გაანთავისუფლეს ამდენი გაფუჩებს ალბათ თქვენ გეცნობთ ნახეთ მიიღონ ეს ხალხი და კიდევაც დასაქმე ეს იყო მე პატრონი ჩამოსული ვინც არ გაჭედეს ვამუშაოთ თუ ეს არ მოხდა გადახსნა აღარ თუ არ მოხდა გადახსნა პირიქით ხალხი ვანთვე უნდა მოძებნა და არჩევა უმშეულობა ეს 99 ის იყო უმშეულობა ფონები ალბათ თქვენ თუ პატარელა თუ კარგიც უმოდა გაჭირო იმაზე უარი ეს ჩავარდი აი თქვენ დაბა კიო გასაგები კარგი აი კულტურული მემკვიდრეობა დიდი მაგრამ კულტურული მემკვიდრეობა აქამდე სად იყო არის რომ გაკეთდო კულტურული ხოიც აქამდე სად იყო თქვენი მოთხოვნა თქო რა არის რატომ გადაწყვეტ ხო ის ხო იმუშავოს ხო თქვენ RMG-ში შემოშავთ ხო თუ ჩვენი მოთხოვნაა შეიძლება შემოშავოს ხო დასაქმებული არიან და თათრები შემთხვევაში თათრებზე გაცემული კარგი მიწების ქართ რომელიც აპარატი შემცირებაში მოხდა და აუს კარგი ნაკვეთი მიწები ბანკში მოხდა რომ კაზერში არის მოსახლეობა შეწავლა ქართული ამოიწმით არანაირი სხვა დასაქმება არა და ესენი ახლა რომ გამოდიოდა აპარატი აა სანაგური ყოველი შელოქნები და რაღაცები სავსე იყო რატო არ აღსანიშნავია რომ სატო არასუთავია მაგრამ ამ სხვა საცენტრო ტერიტორიები არ არის. კი, ჯერჯერობით არ გაჩენოა, შემცირდება და მე დაყოლებად ზრდეს გაჩენო. და თვითონ რა შეიძლება თქვა აქსის მონაწილეებზე რას ფიქრობთ რომლებიც ამ ამბობენ რომ საყდრის ეს ტერიტორიაზე არ უნდა მიმდინარეობდეს ეს მოპოვება ანუ რას ფიქრობთ ეს თქვა მათ მოთხოვნებზე ანუ ზესენი არის ალბათ რამის რეკლამენტი რომ მილიონებს და მილიარდებს ფიქრობთ კომბინატორი თქვენი სახელები არის ბატონო როლანდი თოდაც რომ თქვენს მიწებს და იმ მიწაზე მოყვანილი ბოსტნეული იწამლება მთელი საქართველო. გთხოვთ მოითხოვოთ სამედიცინო დაზღვევა, იმიტომ რომ თქვენ ყოველდღიურად იწამლებით. გთხოვთ მოითხოვოთ მაღალი ხელფასები, იმიტომ რომ გარებული ჯანმრთელობისთვის ბევრად მეტი გეკუთვნით. გთხოვთ არ მოტყუდეთ. ბრძანება, რომელიც კულტურის მინისტრმა პარასკევს გამოსცა, კრძალ არანაირად არ უშვებს საქართველოს სამუშაოებს. გთხოვთ გამოფხიზდეთ, იმიტომ რომ ამ ჰაერს სუნთქავენ თქვენი შვილები. ამ ძეგლზე მუზეუმი რო გახსნილი იყო, თქვენ იქნებოდით ხელფასით და ყველანაირი პირობებით იცხოვრებით მრავალი წლის განმავლობაში. RMG Gold-ი ერთ წელიწადში დაასრულებს აქ მუშაობას. დატოვებს უზარმაზარ ტერიტორიას გადახსნილს. ეს იქნება ეკოლოგიური კატასტროფა. და თქვენ ერთი წლის შემდეგ დარჩებით ამ მიწაზე. ტროიცკი კი წავა რუსეთში. ტროიცკი არის ამ წარმოების ხელმძღვანელი. ეს კომპანია შემოვიდა ადგილები გოფიქით და შემოედინებოდა წყალი. კვირაცხოვლის წყალი ვეძახდით, ის შემოედინებოდა. აპეთქებისა და იმის მიცემთ წყალი კარიელს ჭირდებოდა თვითონ ხმარობენ ჩვენ არ გვაძლევს საშუალებას რომ ის მოურწყათ ადგილები რომ პროდუქცია უფრო კარგი მივიღო და უფრო დიდი რაოდენობით ამ შეყელანაერად გონადგურებია რა როი თქვია ანუ გუშინდილით ისეთი ძლიერი აფეთქება იყო რომ სახლის კედლებზე რაც ქვებია სულ ერთ მეორეს ისე ეჭახევნებოდა რომ მაგან გამოაღვიძა და შე წამოვიდი მეთქი რა ხდება